ქართული ოცნება თბილისის მერის არჩევნებში კანდიდატის შერჩევის პროცესშია. პარტიაში რამდენიმე ვარიანტს განიხილავენ. ამის შესახებ გია ვოლსკიმ განაცხადა. უმრავლესობაში რასაკურველია მიდის მსჯელობა. გიდასტურებთ განიხილება კახი კალაძის კანდიდატურაც მათ შორის. ამ თემასთან დაკავშირებით ავწონთ სიტუაციას. შევთანხმდებით გუნდში და უმოკლეს პერიოდში განცხადებასაც გავაკეთებთ, განაცხადა ვოლსკიმ. სახელისუფლებო პარტიის მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ კახი კალაძე უალტერნატივო კანდიდატია. როგორც ქართული ოცნების საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირაკლი ზარქუა აცხადებს, ამ მხრივ სურპრიზები მოსალოდნელი არ არის. პირადად მე მგონია, რომ კახი კალაძეს ალტერნატივა არ ჰყავს დედაქალაქის მერობის ასე ვთქვათ შეჯიბრებაში. პარტიის პოზიცია ასეთი, რასაც მე ვახმოვანებ. თუმცა თვითონ კახი კალაძის გადაწყვეტილებას უნდა დაველოდოთ. არ მსმენია სხვა კანდიდატის შესახებ და არც განიხილება, განაცხადა ზარქუამ.